მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცეთ აი ესეთი საჯარო გაშლები. თქვენთვის გაიშლება ოშო ძენ ტარო. ასეთ თემაზე. წარმატება და თქვენ, რატომ არ მიდის? არა, უბრალოდ რატომ არ მოდის, ან რატომ გადის თქვენგან წარმატება. რატომ არ მოდის, ან რატომ გადის თქვენგან წარმატება. მოდით აი ასე. რატომ არ მოდის წარმატება, ან თუ არის წარმატება უკვე თქვენთან, რატომ გადის? აი ესე. ნახოთ, რაში უშვებთ შეცდომას. როგორ ხედავს ამას, ამ პროცესს ოშო ძენ ტარო? ტარო გაიშლება ორ ვარიანტად, პირველი ვარიანტისთვის და მეორე ვარიანტისთვის. ესე იგი, წარმატება და თქვენ, წარმატება თქვენთან მიმართებაში. რატომ არ მოდის წარმატება, ან რატომ გადის თქვენგან წარმატება? აბა ნახოთ. მოდით ჯერ გავერკვეთ თქვენს პირად ცხოვრებაში რა ხდება, ხო? ვერ გეტყვით, რომ ეს ინფორმაცია ყველაზე რეზონირდება. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მისმინეთ, მიყურეთ. შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება აი ეს ინფორმაცია. ტარო მაწვდის კონკრეტული ადამიანის ინფორმაციას. მე არ ვიცი თქვენ ვინ ხართ, ვერ ხედავთ. ეს თქვენ თვითონ უნდა მიხვდეთ, ვისაც ვისაუბრებ. ვისაც რეზონირდება, თქვენ თვითონ მიხვდებით. პირველი ვარიანტისთვის, მოდით ახლა ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა წარმატებასთან მიმართებაში. პირადი საკითხები, პირადი საკითხების თემა, აბა ნახოთ, პირად საკითხებში როგორ გიმართლებთ? პირველი ვარიანტი, როგორ გიმართლებთ თქვენ? ანუ რამდენად წარმატებული ხართ პირად საკითხებში? პირადი საკითხების თემა. აი აქ ჩანს ესეთი ინფორმაცია. იყავით ბედნიერად, ყველაფერი კარგად იყო. ყველაფერი კარგად იყო, მაგრამ ეხლა მცად ისე ვერ არის საქმე, როგორც თქვენ გინდათ. ანუ რისი თქმა მინდა? წარმატება გავიდა თქვენგან, ან გადის, ხო? ძალიან მტკივნეულად გადის. იყო ძალიან კარგი შერწყმა თქვენი ენერგიების, თქვენი და მისი, ცეცხლოვანი და ემოციების, აი ნახეთ, ყველა დონეზე. ჰარმონიული ურთიერთობა. იყო სიყვარული, იყო გაგება. მაგრამ შემდეგ იცვლება ეს სიტუაცია სხვადასხვა მიმართულებით. თქვენ რაღაცას აცნობიერებთ. თითქოს უფრო მაღლადგებით, აი ამ თქვენს აი ამ გრძნობებზე უფრო მაღლა რაღაცა იცვლება თქვენში, რაღაცა ცნობიერება იცვლება თქვენში. და თქვენ ამ ყველაფერს ზევიდან შეხედავთ. გესმით? აი ამ მატერიალური სამყაროდან გამოდიხართ და უფრო იზრდებით სულიერად, მენტალურად. თქვენთვის ეს აღარ არის მისაღები. თითქოს ვითომ გაცვდა კიდევაც. მაგრამ მოკლედ ხდება თქვენში რაღაც პიროვნული გაზრდა და უფრო მეტი გინდათ, მეტი ამ ურთიერთობაში პრივილეგიას ადრე თუ აძლევდით, მაგალითად ხორციელ სიამოვნებას, ხო? ეხლა გჭირდებათ თქვენ რაღაცა სულიერი, სულიერად არ ხართ თქვენ დაკმაყოფილებული აი ამ პიროვნებასთან. გესმით? მენტალურად გჭირდება თქვენ მასთან უფრო მეტი, რაც არ არის. გესმით? ის დარჩა იმ დონეზე, მაგრამ თქვენ გჭირდებათ უფრო მეტი მასთან, სულიერი ურთიერთობა, რასაც ქვია. და აი ამის ნიადაგზე ხდება თქვენი უკმაყოფილება. ეს ამოვიდა ერთგვარი კოშკი, რომელიც ვინც არის ხა გარკვეული ტაროში, მან იცის ეს კოშკი რასაც ნიშნავს. ეს არის რღვევა, დესტრუქცია ენერგეტიკული.
ამითი იმისი თქმა მინდა, რომ თქვენსა და მას შორის ხდება რაღაც განხეთქილება, რაღაც სხვაობა დროთა განმავლობაში. თქვენ მენტალურად გაიზარდეთ, ის კი დარჩა ისევ იმ დონეზე. Да, შესაბამისად მოხდა აი ესეთი ენერგეტიკული მუხტების, ვიტყვი მოკლედ ჩართვას, რაც მოყვება ხოლმე რაღაც აი ესეთი აფეთქება. აბა ვნახოთ. ვნახოთ ამ ურთიერთობის განვითარებას, რა ბედი უწერია, რა პერსპექტივა აქვს. აბა ვნახოთ ამ ურთიერთობის. აი სწორედაც რომ ამოვიდა აქ შედარება. სად თქვენ და სად ისად ის. მოკლედ თავიდან თითქოს ერთ დონეზე იყავით, მაგრამ თქვენი სულიერი განვითარება უსრებს მის სულიერ განვითარებას ბევრად თანაც, რასაც მოყვება, რაცაც მოყვა ის, რაც მოყვა. აბა თქვენ მომავალში როგორ ხედავთ მოშოძენ დავა. ილუზიის მიღმა. ეს ურთიერთობა აღმოჩნდება მხოლოდ ილუზია და მას პერსპექტივა არ აქვს. რამდენადაც აქ ენერგეტიკული სხვადასხვაობა გესმით? აი რაღაც ესეთი სამყარო აი ესე მოინდომა, რომ ის იქ ყოფილიყო და თქვენ უფრო განვითარებულიყავით. სამყარო ჩვენ ვერ დაუწესებთ კანონებს, სამყარო გვიწესებს ჩვენ თავის დაუწერელ კანონებს და ამ კანონებს ჩვენ ვერ გადავალთ, ვერ გადავუხოთ, ასე ვთქვათ. აი ესე. მოდით ახლა ვნახოთ, თქვენ აქ არ გიმართებთ ამ ურთიერთობაში და ვნახოთ აბა მომავალში გამართლება პირად საკითხებში, გამართლება პირად საკითხებში. მომავალში როგორ ჩანს? აქაც ისევ შეგხვდებათ პიროვნება, რომელიც ასევე დაბალ დონეზე რჩება და თქვენ კიდევ ვითარდებით. გესმით? თქვენ ისევ, თქვენ როგორც ეთყობა, თქვენ ხართ განვითარებადი სული და ზრუნავთ ამაზე. და ამიტომ თქვენ რო ვიტყვი ბედნიერი ვერ ხართ. ვერავისთან, ვერც ამასთან, ვერც იმასთან, გესმით? იმიტომ რომ ეს ადამიანები რჩებიან რაღაც აი მატერიალური სამყაროს დონეზე და თქვენ კი იზრდებით, ხო გესმით? ეხლა შეიძლება თქვათ, რომ რად მინდა ასეთი მენტალური გაზრდა, თუ მე ბედნიერი პირადი ცხოვრ, მე ბედნიერი ვერ ვიქნები პირად საკითხებში. მესმის, მაგრამ სამყაროს ასე ნებავს. ნახოთ თქვენი დაოჯახების პერსპექტივა, ნახოთ დაოჯახების პერსპექტივა. როგორღაც ხდება ისეთნაირად, რომ თქვენ შეგხვდებათ პიროვნება, რომელსაც მიიღებთ თქვენთვის მიუღებელი გახდა პირველიც, მეორეც, მაგრამ თქვენ ცხოვრებაში შემოდის ადამიანი, რომელსაც როგორღაც მიიღებთ, იმიტომ რომ სხვა თუ არაფერი ფიქრობთ თქვენ დაოჯახებაზე, აცნობიერებთ ყველაფერს, თქვენს მეუბას რა თქმა უნდა ინარჩუნებთ. და არ არის გამორიცხული, რომ აი დაოჯახება და თქვენი ფეხმძიმობაც კი ჩანს. ეს რა თქმა უნდა ქალბატონის არის, ეს მამაკაცის ხომ არ იქნება. და აი აქ ჩანს, ესე იგი მუთმინებით თქვენ მიაღწევთ ბედნიერებას. მუთმინებით მიაღწევთ ბედნიერებას. რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, ეს არის განსაცდელი, ეს არის ცხოვრებისული გაკვეთილი იმისათვის, რომ თქვენ სულიერად გაიზარდოთ. სამყარო მუშაობს თქვენი სულიერი განვითარებისთვის, გესმით? სამყარო გიდგათ გვერდით და თქვენთვის არის, თქვენთვის მუშაობს. რაც ხდება, ყველაფერი თქვენ საკეთილდღეოდ. ასე რომ ჩემოკარგებო, მტკივნეულად ნუ მიიღებთ ნურც პირველ ურთიერთობაში კარახს და ნურც მეორეში აი ამ რაღაცა იმედის გაცრუებას, ხო? აი ეს არის თქვენთვის, თქვენ საკეთილდღეოდ. მინდა რომ აი ამ პირველი ვარიანტისთვის აი ეს მოვიღო და დაგასკრინინოთ და ესეც. პირველი ვარიანტისთვის დასკრინეთ აი ეს ორი არკანი. თქვენი სიბრძნე, თქვენი მენტალური განვითარებისთვის და აი ესეც. სად იყო? თქვენი ოჯახური ბედნიერებისთვის. აი ეს. ეხლა მე გაჩვენებთ.
აი თქვენი ოჯახური ბედნიერებისთვის, თქვენი დაოჯახებისთვის ეს ერთი, როგორც მიიღეთ ეს როგორც პროგრამა თქვენთვის სამომავლოდ. თქვენი დაოჯახებისთვის და თქვენი პირადული ცხოვრების მოწესრიგებისთვის და აგრეთვე აი ეს თქვენი მენტალური განვითარებისთვის. მე არ ვიცი ხო რამდენად კარგ საქმეს ვაკეთებ ამას. ფაქტიურად თქვენ მიგითითებ, თქვენ გააძლევთ სწორ გზას ტაროს საშუალებით. ну სამყარომ ალბათ ასე ჩათვალა საჭიროდ რომ რაღაცნაირად ჩარეულიყო ვიღაცა თქვენი ცხოვრების მოწესრიგებაში. მაგრამ რა არის იცით ახლა აქვე გეტყვით მე თქვენ რომ მაინცდამაინც ტაროზე ნოააგებთ თქვენ ცხოვრებას და მაინც თქვენი გონებით იმოქმედეთ, ხო? თქვენი გონებით იმოქმედეთ. რაც შეეხება მეორე ვარიანტს, მოდით ვნახოთ მეორე ვარიანტს. წარმატება და თქვენ რატომ არ მოდის წარმატება თქვენ ცხოვრებაში, ან რატომ გადის თქვენგან? ნახოთ. ესე იგი, მოდით ვისაუბროთ პირად საკითხებზე, პირად თემაზე ვსაუბროთ, როგორც ეთყობა კარიერაზე მეტად ადამიანებს აინტერესებს პირადი საკითხების მოწესრიგება და წარმატება პირად საკითხებში. მეორე ვარიანტი. როგორ ხედავთ თქვენ მეორე ვარიანტს, როგორ ხედავს? აბა ნახოთ. მეორე ვარიანტს როგორ ხედავს პირად საკითხებთან დაკავშირებით? მეორე ვარიანტი პირადი საკითხები. მეორე ვარიანტი, აქ ჩანს თქვენი თავისუფლება, თქვენი ბედნიერება, მინდობილი ხართ თქვენს ბედზე და თქვენ ვერც კი დაუშვებთ, რომ აი ეს ურთიერთობა დაირღვეს და ასე შემდეგ. და თითქოს აკონტროლებთ რაღაც აკონტროლებთ ამ სიტუაციას. გესმით, თქვენ ხართ მიჯაჭვული ამ პიროვნებაზე, თქვენ გმართავთ ეს პიროვნება. თქვენ დემონურად ხართ აი ამ პიროვნებაზე, მიკრული, მიწეპებული, მის გარეშე თქვენ არ შეგიძლიათ ცხოვრება. ეს არის უკვე დემონური დამოკიდებულება. ეს უკვე ურთიერთობაც აღარ არის, ეს ერთგვარი ტვირთია, ემოციური ტვირთი, რომელიც თქვენზე მოქმედებს. დაუშვათ ამ ადამიანს რამე დაემართოს, დაუშვათ ამ ადამიანმა რაღაცა რომ გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან, თქვენთვის ეს იქნება ძალიან დიდი ტვირთი, დიდი სტრესი, დიდი ნერვული, რა ვიცი, რომ გადასალახი რაღაცა ესეთი, დეპრესიაც შეიძლება, დეპრესიაში ჩავარდეთ. მოდით ნახოთ, ესე იგი, წარმატება. Ну, თქვენ თუ ამას წარმატებად თვლით, არ ვიცი. მოდით აბა როგორ ხედავს ამის მომავალს, ესე იგი, თქვენი შემოქმედებითობა გამოჩნდა აქ. იცით, მინდა გითხრათ, რომ მოდით ეხლავე შეეგუეთ, რომ ეს ამბავი, ეს თქვენი დემონური რაღაცა, ესე დამოკიდებულება და თქვენ ფაქტიურად გმართავთ ეს გრძნობები. ეს უნდა გაუშვათ წარსულში. მაგრამ აქ ნახეთ რა ხდება. მე რაც არ უნდა გითხრათ თქვენ და ტავრომ რაც არ უნდა გირჩიოთ, თქვენი მოთმინება ჩანს აქ და თქვენი დაოჯახებაც კი ჩანს ამ პიროვნებაზე. რაღაც აი ეს ნაყოფიერების არკანი ამოვიდა და ეს არის ბრძოლა თქვენი თქვენს სხეულზე, თქვენს აი სურვილებზე, რაღაც აი ესეთი, მაგრამ როგორი ყავილობა რაღაც აი ესეთი, თმენის რეჟიმში ხართ, თმენის რეჟიმში. დიდი გრძნობები გაქვთ, ეს გრძნობები თქვენ რო ეტყვი იძულებულს ხდიან, რომ მოითბინოთ აი ეს სიტუაცია, რომელშიც მთლიანად ბედნიერად ვერ გრძნობთ თავს. აი ნახეთ. შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ამ გრძნობების ტყვეობაში ხართ, ტყვეობაში. საკმარისი ადამიანი დაგელაპარაკოთ გულახდილად და იმ წუთში გადმოგცვიდებათ ცრემლები, რომ თქვენ ხართ აი ამ გრძნობის ტყვეობაში, თქვენ ბედნიერად ვერ გრძნობთ თავს. ფაქტიურად იზოლაციაში იმყოფებით. ნახოთ, აი ნახეთ.
თქვენ საბოლოოდ შეიძლება აღმოჩნდეთ აი ამ ქალის მდგომარეობაში, რომელიც ფიქრობს, რომ რა იქნებოდა, რომ ასე ყოფილიყო, რა იქნებოდა, რომ ვარებოდი, რა იქნებოდა, რომ ასე, რა იქნებოდა, რომ ისე. მაგრამ ფაქტია, რომ რა იქნებოდა, არ არის. არ არის ასე, ხო? როგორც თქვენ გინდათ. არ არის. იმიტომ რომ ნუ სხვადასხვა სულიერი განვითარების საფეხურზე იმყოფებით, ის სხვაგან, თქვენ სხვაგან. მოდით ვნახოთ მისი სულიერი განვითარების რომელ საფეხურზე იმყოფება ის. მას აბედინირებს ის ყოფა, ის მდგომარეობა, როგორც არის ის ეხლა. ეხლა მოდით ვნახოთ თქვენი სულიერი განვითარების დონე. თქვენთან არის სამყარო, მაგრამ რა არის, იცით? ერთადერთი ნაკლი თქვენი რაც არის, თქვენ არ ცდილობთ რომ გამოხვიდეთ ამ სიტუაციიდან დროულად. არ ცდილობთ და გინდათ რომ, გინდათ კი არა და აი ესეთი გრძნობები გაქვთ თქვენ მის მიმართ და გინდათ რომ აი გრძნობებში დაიფეფროთ, დაიტანჯოთ, მსხვერპლად სწირავთ თქვენს თავს და რატომ იქცევით ასე, მე ვერ გავიგე. ქმედით უნარიანობა თქვენი არის ძალიან პასიურ მდგომარეობაში. სამყარო თქვენს მხარეს არის და მოდით ნახოთ როდის მიხვდებით რამეს. და მიხვდებით თუ არა. დიახ, აი აქ ჩანს ნელ-ნელა თანდათანობით თქვენ შეგიძლიათ რომ თქვენი ცხოვრება დაამსგავსოთ, ასე ვთქვათ, თავისუფლებას, განთავისუფლდეთ, ასე ვთქვათ, აი ამ პიროვნებისგან. ნუ დაიტანჯავთ ყოველ შემთხვევაში თავს. წინა ვიდეოშიც მქონდა საუბარი ენერგო ვამპირზე და ენერგო დონორზე. თუ თქვენ ხლით პიროვნება, ესე იგი ის არის თქვენთან მიმართებაში ენერგო ვამპირი. თუ თქვენ ივსებით ენერგიით, სიყვარულით, ემოციურად და მსუბუქად გრძნობთ თავს, მაშინ ეს არის პირიქით თქვენთვის ენერგო დონორი. აი ასეთი ტესტი ჩაატარეთ. ასე და აკონტროლეთ თქვენი აი ურთიერთობა ჩაფიქრებულ პიროვნებასთან. ხლით თუ ფიტავთ თუ გავსებთ ენერგიით. თუ გავსებთ ენერგიით, მაშინ თქვენ ერთმანეთისთვის ხართ და ის მასთან ბედნიერი იქნებით, მაგრამ თუ გღლით და თუ გფიტავთ, მაშინ თქვენ ერთმანეთისთვის არ ხართ და თქვენ სხვადასხვა როგორ გითხრათ, ენერგო ინფორმაციული სიხშირებით ვიბრირებთ. ხო, აი ესეთი იყო, აი ეს ორი ვარიანტი ჩემოკარგებო. და მოდით ვნახოთ ახლა ამ პიროვნების წარმატება პირად საკითხებში. ყოველივე ამის მერე, ესე იგი რისი თქმა მინდა, რომ რასაც მოითმენთ, ნუ იფიქრებთ, რომ თქვენ იქიდან გამარჯვებული გამოხვალთ. მოთმინება და ეს საკუთარ თავში ჩაკვლა, ამ წყენის იქნება თუ აი ამ სიტუაციის იქნება თუ რაც იქნება, ყველაფერი საბოლოოდ მაინც გამომჟღავნდება, მაინც გამოავლენს თავს. და ამიტომ ჯობია რომ დროულად გაუშვათ თქვენგან და განთავისუფლდეთ. თქვენ არ უნდა დაუშვათ რომ აი ამ სტრესულ მდგომარეობის დინებას მიყვეთ და არ უნდა დაუშვათ ეს თქვენთვის ნორმად. უნდა იფიქროთ განთავისუფლებაზე ნელა-ნელა, ნაბიჯ-ნაბიჯ. წინ გადადგმული ნაბიჯები თქვენ დააღწევთ თავს. აი ნახეთ. წინ დააღწევთ, ესაა თქვენ დააღწევთ თავს. ხო, ან და არის კიდევ მეორე ვარიანტიც, რომ თუ თქვათ არ შეგიძლიათ თავის დააღწევა, ხო, მიიღოთ მაშინ ეს სიტუაცია ძალიან მშვიდად და შეეზარდოთ, ასე ვთქვათ. ასე ვთქვათ, გახდეთ მისნაირი, გესმით? გახდეთ მისნაირი და არ მიიღოთ როგორც რაღაცა ესეთი დესტრუქციული რაღაც ენერგია, რომელიც ანგრევს თქვენს ცხოვრებას. დიალოგის გზით, რაღაც ჰარმონიზაციის გზით, დიპლომატიის გზით თქვენ უნდა მიიღოთ ეს სიტუაცია, თუ ვთქვათ თავის დაღწევა არ შეგიძლიათ ამ სიტუაციიდან. მოირგეთ, ასე ვთქვათ, მოირგეთ, გესმით? სათქვენოდ, თქვენ ინტერესებით მოირგეთ. ეს და გაცილებით უფრო შეგიმსუბუქდებათ ურთიერთობა აი ამ პიროვნებასთან, რომელიც როგორც გითხარით, მაინც და მაინც სათქვენო არ არის. ეს იყო მეორე ვარიანტი. თქვენთვის გაიშალა ორი ვარიანტი. ოშოზემ ტარო მოგაწოდათ ინფორმაცია.
ასე თემაზე წარმატება და თქვენ რატომ არ მოდის ან რატომ გადის თქვენგან წარმატება. Ну, ამჯერად ვისაუბრო პირად ურთიერთობაზე და პირად ურთიერთობაში წარმატებაზე. Ратом армодис ан ратом гадис თქვენგან. Хо, ай ესეთი იყო ოშო ზენტაროს ინფორმაცია. Შემდეგ ვიდეოს ალბათ სავარაუდოდ ჩავწერ იგივე თემაზე, ოღონდაც კარიერასთან დაკავშირებით. Ратом армодис წარმატება კარიერაში, ფინანსურად და ратом гадис თქვენგან დაუშვათ. Ай ესე რატო გაედინება ფინანსები თქვენგან. Ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება და ლაიქეთ ვიდეოს ქვემოთ, მოიწონეთ, ეს მოწონება აუცილებელია თქვენთვის, აროსთვის, ჩემთვის და სრულიად აროს არქის წარმატებისთვის. ვისაც მოესურვება პერსონალურად აროს გაშლა ვიდეოს ქვემოთ არის ინფორმაცია, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ. ეს არის 599577343 ჩემი ტელეფონის ნომერი. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა. მომავალ შეხვედრაზე.